Everything that Ministry of Defense wants to test. And also humanitarian demining You should know Lazika and Didgori. Vehicles or all the machinery in Georgia itself, nano-sized particles, and try to. Latvia. So. Let's say that We have about 100. ძირითადი მიზანი ამ სტუმრობის იყო ის, რომ მოვახდინოთ ქართული შეიარაღების სტანდარტიზაცია და სინქრონიზაცია ნატოს სტანდარტებთან, იმისთვის, რომ სამომავლოდ ნატოს მისიებში ქართული ჯარის ჩართვა თავისი საკუთარი აღჭურვილობით იყოს ბევრად უფრო ადვილი ლოგისტიკური თვალსაზრისით. ასევე განხილული იყო მთელი რიგი საკითხების დაკავშირებული სამეცნიერო მხარდაჭერასთან, დაკავშირებული სამხედრო მხარდაჭერასთან, იმასთან, რომ ამ ქვეყნებმა გაგვიზიარონ ჩვენ თავიანთი გამოცდილება, როგორც სამხედრო მიმართულებით, ასევე იმ სამეცნიერო ტექნიკური ბაზის მიმართულებით, რომელიც მათ გააჩნიათ და არ დავმალობ, რომ ეს ადამიანები არ ელოდნენ იმ ხარისხის ტექნიკურ განვითარებას, რომელიც ჩვენ დღესდღეისობით გვაქვს და პირდაპირ გამოხატავენ თავიანთ ინტერესს, რომ არა მარტო დაგვეხმარონ, არამედ ნაწილობრივ თვითონაც წაიღონ გარკვეული ტექნოლოგიები და ისწავლონ ჩვენგან.